თუ ინფორმაცია ვცდება, მეგობრებო, ვირუსულად, ანუ თუ ბევრი ბევრი აზი არის. აი მაგალითად, თუ გინახავთ Facebook-ზე 10 ჯგუფში ერთად იპოსტებოდეთ ერთ და იგივე ინფორმაცია. გინახავთ, ხო? ვირუსულად ვცდება. ჩაკვირდეთ, რომ ეს ინფორმაცია ძალიან ნაკლებად სანდო და ნაკლებად სწორი, ესე რომ. ხო, და კიდევ ხშირად წერენ ადამიანები რაღაც პოსტებს და არ უთითებენ წყაროს. რაღაცას რო კითხულობთ, მას აუცილებლად წყარო უნდა კონდეს თან ბოლოში მიწერელი, ან ლინკი უნდა იყოს მითითებული პირველ წყარო ვინ არის, ან ვინ არის შუალოდ ამის გამავრცელებელი. თუ ესეთი რაღაცა პოსტ არ აქვს, მეგობრებო, ჩათვლით, რომ ის არის ნაკლებად სანდო, ნაკლებად სწორი და შეიძლება შეიცავდეს სიყალბეს. მანავის სპორტულ შემეცნებითი საზაფხულო ბანაკი უკვე მე7 ნაკაც სტუმრობს. 1056 მონაწილე დაისვენებს ულან ბანაკში და ბანაკი დატვირთულია როგორც სპორტულ შემეცნებითი, ასევე სასალექციო კურსითა და ტრენინგ სემინარებით. დღეს სტუმრად ყავდა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი, რომელმაც საკმაოდ საინტერესო ლექცია სემინარი ჩაუტარა ჩვენს მონაწილეებს. ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი აგრძელებს საინფორმაციო შეხვედრებს ახალგაზრდებთან კახეთის მასშტაბით. დღეს შევხვდით მანავის ბანაკის მონაწილე ახალგაზრდებს, ვისაუბრეთ რუსული პროპაგანდის შესახებ, ანტიდასავლური მითების შესახებ. ახალგაზრდა ბავშვებიდან წამოვიდა ძალიან საინტერესო დისკუსია ის საკითხებზე, როგორიც არის არასწორი ინფორმაციის გავრცელება, манипуляция სოციალურ მედიით. საბედნიეროდ ახალგაზრდები არიან ძალიან ჯასახად მოაზროვნე, არ ექცევიან ესე თქვა манипуляციის გავლენის ქვეშ. და ჩვენ ვაპირებთ, რომ ასე აქტიური შეხვედრები გავაგრძელოთ ამ ფორმატში ახალგაზრდებთან. გვაქვს 2 სექტემბერს დაგეგმილი კიდევ ერთი ესეთი საინფორმაციო შეხვედრა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი ინფორმაცია მივაწოდოთ ახალგაზრდებს ნატოსა და ევროკავშირის საკითხებზე და აი ამ ინფორმაციის საფუძველზე გქონდეთ გააზრებული მხარდაჭერა საქართველოში ნატოსა და ევროკავშირში.